იყვნენ ჩამოსულები წაგანანის არ ვიცი ხა რა თანამდებობის პირები იყვნენ დამირეკეს მე რომ გუში რომ ამ პარკთან დაკავშირებით რო კეთდება ეს ჩვენი ბაღი ხეებს წავდნენ რა ხე თუ არ მოწე გახმება ხო აი ეს გამართლება თქვენ ვიცით რა ფანტანილოა პატარა და იქიდან საწავის რა მიქონა გამოყარელი და წავდნენ რა ეს არ მოეწონა რომ კითხე რა თქვი არ მომეწონა რიცხველი არაყენია რაღაც რაღაცები და წინ ამაზე იყვნენ ჩამოსულები შეთანხმდით რომ აქ ეკლესიის წინ ამ დაეყენებინა რიცხველები შეთანხმდით ამ სამ ფანტანზე რა პატარა ფანტანები შემდეგ წავიდნენ ესენი ჩამოვიდნენ უკვე სხვები და თქვი ეს რომ უნდა დადგეს ყველგან რიცხველებიო მე უთხარი რიცხველებს მე ვერ დავაყენებ აქ იმიტომ რომ ჯერსეთ ბიუჯეტს არ აქვს იმ საშუალება რიცხველები დაყენეთ ძალიან ქალაქში ხო ლაგოდეს ბიუჯეტი უნდა გადაიხადოს ის ახალა კუბამეტრი ღირს როგორც მითხრეს მაგათმა 4 ლარი და თან ეს ყალიხო სუამობის რომ დავითვალე მაგათ დღეში მოუწევდა 1000 ლარი და საიდან უნდა გადავიხადო ბიუჯეტი მაგას ვერ გასწოდა ვერანაირად თან მითუმეტეს ისიც აუხსენი რომ ლაგოდეხი წალუხი ქალაქია და წავიყვანე მე უთხარ ჯერ უნდა იყოს წესი ესეა მოგვარებული უნდა იყოს ყველა პრობლემა და შემდეგ უნდა დაყენდეს მრიცხველები, ხო უნდა მოვიდეს სუფთა წყალი და შემდეგ დადგეს მრიცხველი. მესმის რომ საწარმო, სადაც რამე საწარმო, უნდა დადგეს მრიცხველი. ქალაქში ლაგოდეში რომ წყალი არ იყოს ქუჩაში, იმე სულად გაფედა წყალი ვერ მიაშირო, ეს იცხვილია და ზუსტად ამას უცნიდი მეახალს. წავიდნენ მაინც თავისი გაიყვანე გუში, როგორც გავიგე, გადაუჭრიათ რამოდენიმე ეს ბანკანები რა, სადაც იყო ლაგოდეში. რამოდენიმეზე დააყენეს მრიცხველი, ახლა შეიძლება გასაგებია, რომ ტუალეტში მრიცხველი უნდა იყოს, ჩვენ ვიფტით მაგას მესმის ეს. ბანდანი როკეთდება, იქ უნდა დააყენო მრიცხველი, გასაგებია, ვიცი ეს, მე მესმის ეს და კიდე რამოდენიმე 4 ადგილზე და